Აკეთებენ იმას და რაც უნდა ველოდოთ, თავარი საფრთხე არის ის, სადაც ყოველთვის ვაგებდით ახალგაზრდა და პატარა ქართული სახელმწიფო, ეს არის დაქსაქსვა, ეს არის შუღლი, ეს არის დაპირისპირება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ არავის აღარ ახსოვს ის ზეიმი, ეს მოახერხა დღეს ოლიგარქიამ ის ზეიმი, რომელიც ორი კვირის წინ მქონდა ფეხბურთის პოზიტიური ემოციური ერთიანობა მასზე აი მასზე არ სჭირდებოდა. დიახ, ზუსტად ამისკენ მიყავს, რომ პრაქტიკულად რა მოხდა, ხო, ეროვნული იდენტობა, იმედი, გამარჯვება, ერთიანობა, დადებითი დღის წესრიგი, ანუ რეალურად რწმენა საკუთარი თავისო ჩვენს ფეხბურთშიც კი ესეთ კონკურენტულ სპორტში ვართ ევროპული ოჯახის, ვთქვათ, ფინალური ეტაპის წევრი და მთელი ერი ჩახუტებული ყველა ერთმანეთს ულოცავდა ასე შემდეგ. აქ მათ რა თქმა უნდა არაფერი არ ისაქმებათ ამ ველში ისინი ვერ თავაზობენ მოსახლეობას ვერაფერს და თავაზობენ და გადაიყვანეს ისევე ქვეყანა დღის წესრიგში, სადაც საკუთარ თავს გრძნობენ კარგად, როგორც ყველა ავტოკრატი, დაპირისპირების, სიძულვილის, სიგიჟეების ლაპარაკის, დაქირავებული ხალხის ზეწოლით საჯარო მოხელეების, სიპების და ასე შემდეგ. იმიტომ რომ როგორც კი რეალობაზე ვიწყებთ ლაპარაკს, როგორც კი აი ამ დადებით დღის წესრიგზე ვიწყებთ ლაპარაკს, იქ არგუმენტი არ არსებობს, იმიტომ რომ აი მაგალითად მოვიყვანოთ, ხო, 3 დღის წინ სტატისტიკის სამსახურმა გამოაქვეყნა დემოგრაფიული მდგომარეობა ქვეყნის. სრული კატასტროფა არის ყველა რეგიონში. ემიგრაციაზე არ არის საუბარი, ნახევარი საქართველოს ემიგრაციაშია წასული და ყველა ოჯახი და რო ვიღაცა, ეს კიდე ცალკე თემა არის. შობადობა ნაკლებია ვიდრე სიკვდილიანობა. ანუ ყველა რეგიონში მოსახლეობა მცირდება ბუნებრივათაც. ამას თუ დავუმატებთ კიდე ემიგრაციას, ხო, საერთოდ კატასტროფული მდგომარეობა. ხო, ამაზე უნდა იყოს. ხო, ლაპარაკი, იმიტომ რომ მართლა ერის გადარჩენა ამაში არის. ხო, ახლა ერი რა არის, ხალხია, ხო, და ამ ქვეყნის მოქალაქეები. დემოგრაფიული პესტო არსებობს პოლიტიკას, ხო, რომ ვიკითხო ალბათ სერიოზული იქნება, მაგრამ მე მგონი არ ქონდა რა ინიციატივები ამ მიმართულებით. მოდი ეკონომიკური პოლიტიკა. ეს ყველაფერი მიმული არის. სად ხდება ეს? ხო, ეს ხდება რუსეთის სატელიტ ქვეყნებში, ეს ხდება, ანუ ქვეყნები იყოფა ორ ნაწილად. ან საიდანაც გარბიან, ან სადაც გარბიან. ევროპა არის ქვეყანა, სადაც გარბიან და რუსეთი და რუსეთის სატელიტები არის ქვეყანა, საიდანაც გარბიან. ხო, ეს არის მეტი უფრო ნათელი ინდიკაცია არსებობს, სხვანაირი ქვეყანა არ არსებობს. ან ქვეყნიდან გარბიან, ან ქვეყანაში მიდიან, რომ უკეთ იცხოვრონ. ხო, ჩვენ შედარებით უკეთესია, მაგათაც ყირგიზეთიდან რუსეთში გარბიან. ხო, ეს სადღაც გაიქცნენ ეგეთებიც. კი, ოღონ იქაც თუ ავიღებთ ნეტ იმიგრაციას ყველგან, იქ მეტი გარბის ვიდრე ჩადის. ჩავიხედოთ ბიზნესში რა ხდება, ხო, რომლითაც ესე თავი მაქვს. ყველა სფეროში არის მონოპოლია, ოლიგოპოლია, კარტელური გარიგებები, პრივილეგირებული ბიზნესები, ერთი და იგივე სახეები იგებენ ტენდერებს, ერთი და იგივე ბიზნესები იღებენ ლიცენზიებს, ერთი და იგივე სულ ყველაფერში არის ერთი და იგივე ხალხი. ხო, აი მარტივად დავსვათ, გვისმენენ მსხვილი და საშუალო და მცირე მეწარმეებიც. ხო, შეიძლება რომ ერთი და იგივე ბიზნეს ჯგუფი იყოს საუკეთესო ბენზინგასამარცხლებშიც, სწრაფკვებებშიც, უძრავ ქონებაშიც, ბანკშიც და ეს ყველაფერი მე აისახება რა თქმა უნდა ფასებში, ხო, იქნება იგივე როცა ვსაუბრობთ ევროპა გვინდა, ხო, რატომ იგივე მაგალითად ავიღოთ ყველაზე მარტივი, ხო, ინტერნეტი, კავშირგაბმულობა, ყველაზე მარტივი რაღაცები არის უძვირესი. თბილისში ცხოვრება არის და ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით უფრო ძვირი ვიდრე აბსოლუტური უმეტესობა ევროკავშირის ქვეყნებში და ევროპის ქვეყნებში, სადაც ამავე დროს შემოსავლები არის ჯერადად მეტი. აი ამ რეალობაში ვცხოვრობ. აი შეიძლება ეგ შეკითხვა დაგისვათ, აი როდესაც თქვა მსხვილი ბიზნესი ახსენით მისი ბუნება. საშუალო და წვრილი ბიზნესი. ამ ლოგიკის მიხედვით არ უნდა გამოდიოდეს ხელისუფლების მოკავშირე, ხო, ბუნებრივად? არ უნდა გამოდიოდეს. ანუ ჩვენ უნდა გქონდეს იმედი, რომ საშუალო და წვრილი ბიზნესი კიდევ უფრო ხმამაღლა იტყვის თავის სიტყვას რუსულ კანონთან დაკავშირებით და არჩევნებშიც და ყველგან იქ, სადაც ხელისუფლებას ჩაფიქრებული აქვს, რომ ეს ქვეყანა მოატრიალოს რუსეთისკენ. წვრილი და საშუალო, ანუ აქაც არის ზუსტად ვირტუალური რეალობა შექმნილი, ისე როგორც სოციალურ ქსელებში ცდილობენ, რომ შექმნან ვირტუალური რეალობა, თითქოს ორი აზრია, ორი მხარეა, ერთმანეთს უპირისპირდებით, ამ დროს რეალურ ცხოვრებაში ხო ვხედავთ ყველახად აბსოლუტურ უმრავლესობაში ვართ ადამიანები, არა მარტო ჩვენი თავის, თან ეს ხო ჩვენი არჩევანი არ არის, ჩვენი მშობლების და მათი მშობლების და რომ საუკუნეებია ვცდილობთ მოხვდეთ იქ, სადაც არის ჩვენი ისტორიული ადგილი, იმიტომ რომ აქ ხო რაზეა საუბარი, დემოგრაფიულ პრობლემასაც, ბიზნესსაც და დაუბრუნდები ამ მეწარმეების საკითხსაც გადაწყვეტა რა არის? გადაწყვეტა არის ევროპული
ცხოვრების ხარისხი და ევროპული დოვლათი, სადაც ადამიანი არის დაცული, სადაც მისი უნარები არის კონკურენტული, სადაც ნეპოტისტურად მას არ დაჩაგრავენ, ტენდერიდან არ მოხსნიან, ბიძაშვილს არ მიცემენ ტენდერს, რომელიც მე რაღაცა შეწირავს და ამავდროულად. ბიზნესში რა ხდება? არის ეს ბიზნეს ასოციაცია, რომელიც კიდევ ერთხელ აქვე დათქმას გავაკეთებ, რომ ყველა წევრზე ეს ცხადი არ ვრცელდება, მაგრამ ზოგადად მენეჯმენტს თუ ავიღებ და მათ განცხადებებს. არის ბიზნეს ასოციაცია, სადაც ერთი და იგივე 30 კაცი იკრიბება და ქართული ბიზნესის სახელით ასე ვთქვათ, კოჭს უგორებს მუდმივად ხელისუფლებას, მიუხედავად იმისა, ხელისუფლებაში ვინ არის. აქვე აღნიშნოთ და სამაგიეროდ იღებს იმ პრივილეგიებს, რომელიც უკეტავს მერე გზას. მცირე და საშუალო ბიზნესი არის ძალიან რთულ მდგომარეობაში, არის ვალებში, კრედიტებში, მათი ბრუნვები არ იზრდება, თუ იზრდება, ხარჯები იზრდება კიდევ უფრო მეტად და ფაქტიურად არიან ისეთივე თვითგადარჩენის რეჟიმში, როგორც დანარჩენი საქართველო, იმიტომ რომ წარმოუდგენელია მაშინ ჩვენ ხო ხედავთ, რომ მართლა ნახევარი საქართველო გაქცეული არის მიდის და მეორე ნახევარი კიდე ზეიმობს ამერიკის ვიზის აღებას ან გრინ-კარტის მოგებას. ხო, გრინ-კარტის მოგებას. ხო, ანუ აი ამ რეალობაში ვართ ჩვენ და ეს რეალობა უნდა შევცვალოთ, იმიტომ რომ ეს რაც ახლა ჩვენ თავს ხდება იმიტომ ხშირად თავარი კითხვა რა არის ხოლმე, რატო არ უნდა უნდოდეს ივანიშვილს ევროპა? ხო, ევროპა ხო ყველამ ვიცით, რომ კარგია, საბედნიეროდ უვიზო რეჟიმის პირობებში, რომელიც 100,000-ობით ადამიანმა ნახა, ხო, რა არის ევროპული ცხოვრება, ევროპული წესები, ის დაცულობისგანს და უსაფრთხოების, დოვლათის, ჯანდაცვის და ასე შემდეგ. არ უნდა, იმიტომ რომ ევროპა დღეს რას გვეუბნება, ხო? ჩვენი მეგობრები გვეუბნებიან, რომ მოდით, ჩვენი კარები თქვენთვის არის ღია და მოდით რაღაც შორეულ პერსპექტივაში კი არა, აგერო 6 წელიწადში არის გაფართოების მორიგი ტალღა და ჩვენ შეიძლება აი ეს რაღაცა საოცნებო ისტორიული შედეგი დავდოთ, ოღონდ გვინდა თქვენ დაემორჩილოთ იმ წესებს, რომელიც ველდება აქ. ეხლა რა არის ეს წესები? ეს წესები არის ჩვენ მემორჩილები. ეს წესები, რომელიც კონსტიტუციაში გვიწერია ყველაფერს თავიდან ვანებოთ. თვითონ ევროპელებიც იმ წესებს ცხოვრობენ, რა თქმა უნდა. იმ კანონებს ემორჩილებიან. წესები რა არის? წესები არის, რომ კი არ უნდა. წესები არის, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი და ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, ვერავინ ვერავის ვერ დაჩაგრავს, იმიტომ რომ ყოველთვის არის დამოუკიდებელი არბიტრი, რომელიც მიღმა არის პოლიტიკური გავლენების. ჩვენთან რა ხდება სასამართლოსთან დაკავშირებით? ხედავთ ხომ? ანუ კატასტროფული კორუფცია კიდევ უფრო მეტი თავხედობა, როცა გამოდიან მოსამართლეები და ამბობენ, რომ არავის უფლება არ აქვს შეამოწმოს ჩვენი შემოსავლები. წარმოიდგინეთ, რომ უკვე სრული ფანატიზმი ხდება, ხო? ანუ ამ რეალობაშიც კი შეეცადნენ, რომ შეამოწმონ დეკლარაციები მოსამართლეების და ნახონ ხო არ არის იქ გამდიდრება, ასე ვთქვათ, გამოჩენილი ანტიკორუფციული სტრუქტურის. გვეუბნებიან, რომ წესი უნდა იყოს ყველასთვის წესი. კანონის წინაშე ყველა უნდა იყოს თანასწორი. რიგში ყველა უნდა იდგეს ერთნაირად. ბასლაინი არის ავტობუსებისთვის და არა ჯიპებისთვის და პრივილეგირებული ხალხისთვის. ჯანდაცვა არის ყველასთვის ერთნაირი და ხელმისაწვდომი. განათლება ყველასთვის არის ერთნაირი და ხელმისაწვდომი. ოღონდ ამ ხალხმა, ვინც ახლა ამას საპირისპიროდ გვეუბნება და რაღაც ამ რუსული კალკით ამ იდეოლოგიას თავზე გვახოს, კიდევ ერთხელ არ დავიღალოთ ამის ახსნით ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ თავისთვის, საკუთარი შვილებისთვის, საკუთარი ოჯახის წევრებისთვის, კბილი რო ატკივდებათ გარბიან ევროპაში, თავი რო ატკივდებათ გარბიან ევროპაში. შესაძლებლადაც იქ დადიან, არა თუ ატკივდებათ, კი ბატონო. იქ დასასვენებლად დადიან იქ და რეგენ შესრულებია ჩვენთვის უნდა მაინდა-მაინც უცხო და კრასნოდარი და ჩელაბინსკი კაცო.